სტოპკოვზე გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად, ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსი კიდევ 964 ადამიანს დაუდასტურდა. გამოჯამრთელდა 607 პაციენტი. Johnson & Johnson-ის მიერ შექმნილმა კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინამ ინდურ შტამთან ბრძოლაში მაღალი ეფექტურობა აჩვენა. ამის შესახებ კომპანიის ვებგვერდზე გავრცელებულ ინფორმაციაში ანათქვამი. კომპანიაში აცხადებენ, რომ იმუნური პასუხის ხანგრძლივობა სულ მცირე 8 თვეს შეადგენს. გარდა ამისა, Johnson & Johnson-ის მტკიცებით მათი ვაქცინა ეფექტურია სხვა ფართოდ გავრცელებული შტამების წინააღმდეგაც. დღეის მდგომარეობით ევროპის წამლის სააგენტომ შემდეგი ვაქცინები დაამტკიცა: Moderna, AstraZeneca, Johnson-ი და Pfizer-ი. ევროპის წამლის სააგენტოს ვაქცინაციის სტრატეგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ასევე განაცხადა, რომ მყარი მტკიცებულებებიდან გამომდინარე მიღებული მონაცემები ცხადყოფს, რომ ვაქცინის ორი დოზა ეგრეთ წოდებულ ინდური შტამისაგანაც იცავს. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 964 ახალი შემთხვევიდან სამეგრელო ზემოსვანეთში 30 შემთხვევა დაფიქსირდა. რუხის COVID კლინიკაში იმყოფება 78 COVID პაციენტი, ფოთის კლინიკაში 21, სენაკის კლინიკა სენამეთში 12, აბაში სევექსის COVID კლინიკაში 9 პაციენტი, სენაკი ლაზიკამეთში 42, გამოჯამრთელდა 30 პირი. ფოთში გასული 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის ორი ახალი შემთხვევა დაფიქსირდა.